ბატონ თამაზ, მოგესალმებით და მადლობა რომ დრო დაგვითმეთ და მონაწილეობას იღებთ ჩვენს გადაცემაში. გამარჯობა, მადლობა. დავიწყოთ საუბარი მიმდინარე პროცესებითა და იმ მძიმე პოლიტიკური ფონით, რომელიც ქვეყანაშია. საინტერესოა თქვენი შეფასება. ვხედავთ, რომ ორ კვირაზე მეტი აქციები აქტიურად მიმდინარეობს. რას ფიქრობთ, აღნიშნული პროცესები სადამდე შეიძლება გაგრძელდეს და რა არის რეალურად დღეს არსებული კრიზისიდან მთავარი გამოსავალი? სახეზე გვაქვს საქართველოს მოქალაქეების დაუოკებელი მობილიზებული შეუპოვარი ბრძოლა ორი კვირის მანძილზე პარლამენტის წინ მშვიდობიანი საპროტესტო აქციის ფორმით. საქართველოს მოქალაქეები იცავენ თავის თავისუფლებას, იცავენ თავიანთ ევროპულ არჩევანს. ეს პროცესი არის მთლიანად სახალხო, თავიდან ბოლომდე ეს მუხტი მოდის საზოგადოებიდან, ქართულ საზოგადოება დაიცავს ბოლომდე თავის ევროპულ არჩევანს. მე მგონი ამ ორმა კვირამ ეს გვაჩვენა, რომ სხვანაირი გამოსავალი ამ ვითარებას არ აქვს. ან ჩვენ გადავარჩენთ ევროპულ არჩევანს, ან ეს ქვეყანა დაიღუპება და ვეღარ დაბრუნდება იმ ნიშნულზე, რა ნიშნულზეც დღეს ვართ. ამიტომ ეს არის ეგზისტენციალური ბრძოლა მშვიდობიანად, მაგრამ ბოლომდე შეუპოვრად იდგება ეს ხალხი იქ. მანამ სანამ ამ ქვეყანაში ამ კრიზისის განკვეთვის საშუალება არ დადგება და ეს საშუალება დადგება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ყველა დაკავებულს უკანონოდ ნაწამებ ადამიანებს განთავისუფლებენ და შემდეგ შეიძლება მოლაპარაკების დაწყება იმაზე თუ როგორ შეიძლება ჩატარდეს ახალი არჩევანი. ზეწოლას ხედავთ დასავლეთიდან, მაკრონის ზარი არ იყო მეგობრული ზარი, ხო, მაკრონის ზარი არ იყო მეგობრული ზარი, საქართველოს პროცესები მიდის ჯერჯერობით იმ დინამიკით, რომ ყველაფერი მიანიშნებს, რომ წნეხი იქნება ძალიან დიდი ქართულ ოცნებაზე. საზოგადოებრივი წნეხი და საერთაშორისო წნეხით ეს ერთადერთი გზა არის, რომელთაც მოვახერხებთ და ვაიძულებთ ამ ხალხს, რომ დათმოს მიტაცებული ხელისუფლება. როგორ ფიქრობთ, შესაძლებელია თუ არა, რომ ქართულ ოცნებასა და ოპოზიციურ სპექტრს შორის მოლაპარაკებები გაიმართოს? პოლიტიკური გადაწყვეტა, მე წარმოვადგენ პოლიტიკურ კოალიციას ძლიერ საქართველოს, შესაბამისად, ჩემი საქმეა რომ თქვა, რომ ერთადერთი გზა კონფლიქტის გადაჭრისა, პოლიტიკური კრიზისის გადაჭრისა, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური დიალოგი, ოღონდ ერთადერთ თემაზე. ეს არის ახალი არჩევნები. როდის, როგორ, რა ფორმით, როგორი ადმინისტრაციის პირობებში უნდა ჩატარდეს. ეს არის ის თემა, რაზეც შეიძლება ოპოზიციამ და ქართულმა ოცნებამ შეიძლება კი აუცილებელია ისაუბროს, რომ შემდგომი ესკალაცია კიდე არ მოხდეს ამ პროცესების და უმართავი არ გახდეს. ამის უკან რაც არის, ამას აქვს ერთი დიდი და მნიშვნელოვანი წინაპირობა და ეს წინაპირობა არის დაუყოვნებლივ განთავისუფლება ყველა პოლიტიკურად დევნილი ადამიანის და მათზე მოგონილი საქმეების შეწყვეტა. ამ წინაპირობას შესრულების გარეშე ლაპარაკი შეუძლებელია. ეს წინაპირობა რო შესრულდება, ტყვეებს როცა განთავისუფლებენ, შემდეგ შეიძლება ლაპარაკი იმაზე თუ როგორ შეიძლება ჩატარდეს არჩევანი. კი ბატონო და საინტერესო აქვე რას ფიქრობთ კანონპროექტებზე, რომელსაც საკანონმდებლო ორგანო დაჩქარებული წესით იღებს? ყველა ეს კანონი არის დრაკონული კანონი. კანონები, რომლებიც მიმართულია იმისთვის, რომ კონკრეტულად ამ მოდელის და ტიპის დემონსტრაციებზე შეზღუდოს ადამიანების გამოხატვის თავისუფლება და შეკრების თავისუფლება, ფუნდამენტური უფლებები ჩვენ საზოგადოების, ესეთ კანონები არის დრაკონული კანონები, მათი მიზანია რეპრესია და მათი მიზანია მუხტის დაგდება ქუჩაში იძულებითი ჟანდარმული გზით და ეს ჟანდარმული გზები არ მუშაობს. ხელისუფლებას ცდილობს ყველანაირად თავის პროპაგანდით და ამქმედებებით აქ მიმდინარე პროცესები დაამსგავსოს 2013-14 წლებში მიმდინარე პროცესებს უკრაინაში და იქცევა როგორც იანუკოვიჩი იქცეოდა, მაგრამ როგორც უკრაინაში ის აბსოლუტურად ყველგან ასეთ დრაკონული კანონების ხვედრი არის, რომ ისინი არ სრულდება. მიმდინარე კვირის აქტუალურ თემებს შორის არის სუსის განცხადება დესტაბილიზაციასთან დაკავშირებით. ბატონო თამაზ, ჩვენ თითქოს მსგავსი სცენარი უკვე ნანახი გვაქვს, როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან საუბარია გარკვეულ გადატრიალებაზე და დესტაბილიზაციაზე. თქვენი აზრით რატომ? სუსის განცხადება არის სასაცილო, სუსის განცხადება არის მკითხაობა და მარჩიელობა და საქართველოში ჩვენ და სამწუხაროდ ჯერჯერობით მკითხავის ინსტიტუტი ძალიან ღრმად არის ჩაჯერილი და სუსზე ბევრად უკეთესი მკითხავები არიან და თუ საზოგადოებას მკითხაობა მოუნდება, წავა და მიმართავს მკითხავებს და არ გადაუხდის ამაში გადასახადის გადამხდელების ფულს აი ამ რაღაცა გაურკვეველ კანტორას, რომელიც მკითხაობით არის დაკავებული. და მაინც რას ფიქრობთ, რა არის სუსის მთავარი მიზანი და ამოცანა?
სუსის მიზანი არის ხელისუფლების აკომპანიმენტი რუსული გეგმის შესრულებაში ამ ქვეყნის ევროპული გზიდან განდახვევაში და მისი რუსეთში ჩაბარებაში იხილეთ ის შემადგენლობა, ვინც მართავს სუს, მაგალითად ჩენგელი ფიცხელაური და სხვები, რომლებიც პირდაპირ არიან KGB-ს თანამშრომლები, KGB-ს ოფიცრები, სუკის აგენტები, რომლებიც ეხა პორტირდნენ საქართველოს ხელისუფლებაში და აკეთებენ ანტისახელმწიფოებრივ საქმეს. გასაგებია, აქვე საინტერესოა თქვენი მოსაზრება ყაველაშვილის გაპრეზიდენტებით, როგორ ფიქრობთ, რა შეიცვლება ჩვენი ქვეყნისთვის? სირცხვილია, რომ ესეთი გაუნათლებელი, ხეპრე, უცოდინარი, მოძალადე, უვიცი კაცი იქნება საქართველოს პრეზიდენტი და დაიკავებს იგივე პოზიციას, რაც ეკავა ზვიად გამსახურდიას, თუნდაც ედვარდ შევარდნაძეს. სირცხვილია ეს ამ ქვეყნის თითოეული მოქალაქის. გადავიდეთ საერთაშორისო ურთიერთობებზე და განვიხილოთ საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსიც. მათ შორის თქვენი საუბრეთ მაკრონსა და ივანიშვილს შორის გამართულ სატელეფონო საუბარზე. ასევე საინტერესოა, რომ სალომე ზურაბიშვილი პარიზში სახელმწიფო ლიდერებს, მათ შორის შეხვდა სწორედ საფრანგეთის პრეზიდენტს ემანუელ მაკრონს, ასევე დონალდ ტრამპს და ზელენსკის. როგორც ზურაბიშვილმა განაცხადა, ჰქონდათ დისკუსია საქართველოში მიმდინარე სიტუაციაზე. ასევე რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წლების შემდეგ ისეთი სახელმწიფო როგორც საფრანგეთია კვლავ აქტიურად არის ჩართული საქართველოს ამბებში და გამოხატავს შეშფოთებას იმ კრიზისის გამო, რომელიც ახლა ჩვენს ქვეყანაშია. თქვენი აზრით, რა მთავარი გზავნილები მივიღეთ რეალურად ამ ყველაფრისგან და ზოგადად რას ფიქრობთ, დასავლეთი რა როლს შეიტანს პოლიტიკური კრიზისის გადაწყვეტაში? მნიშვნელოვანი პროცესი არის ის, რაც დაიწყო სალომე ზურაბიშვილმა. თქვენ ნახეთ, რომ აი მედიაციას, რაც ბატონო მაკრონმა გააკეთა ტრამპსა და ზურაბიშვილს შორის, მოყვა პირველი შედეგი. მაკრონი საფრანგეთის პრეზიდენტი, ქვეყნისა, რომელიც არის ფლაგმანი დღეს ევროპაში პოლიტიკის განსაზღვრის, მან გადაწყვიტა, რომ საქართველოში მედიაცია პირადად განახორციელოს. მაკრონის კალიბრი არ არის ხა კალიბრის პოლიტიკოსი საქართველოს არ დაინტერესებულა 2008 წლის ომის შემდეგ, ასეთ რამ ამ ქვეყანაში არ მომხდარა. ჩემი აზრით ეს ამბავი შეთანხმებულია ტრამპსა და მაკრონს შორის და მგონია რომ წითელი ხაზები გადაკვეთილია ქართული ოცნების მიერ და მაკრონმა ამის შესახებ ესაუბრა 1 საათის მანძილზე ივანიშვილს. ეხლა ოფიციალურად ელისეს სასახლის განცხადებით თუ ვიმსჯელებთ, ხო, მაკრონი ამბობს, რომ დაუყოვნებლივ უნდა იქნას შეწყვეტილი დევნა, განთავისუფლებული პოლიტდევნილები და შემდეგ დაიწყოს მოლაპარაკებები. ხო, არ ვიცი, ქართული ოცნები თავის ინტერპრეტაციას აუცილებს, მაგრამ ამას ვერ დავეყრდნობით. ფაქტი ერთია, რომ საერთაშორისო წნეხი სხვა ფაზაში გადადის. კი ბატონო, უფრო მეტად რომ დავაკონკრეტოთ, რა როლი ექნება თქვენი აზრით დასავლეთს აღნიშნული კრიზისის მოგვარებაში? დასავლეთს ექნება მნიშვნელოვანი როლი ამ კრიზისის გადაწყვეტაში. ჩვენმა 30 წლიანმა თანამშრომლობამ ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან აჩვენა, რომ ისინი ყოველთვის დგანან ქართველი ხალხის არჩევანის სადარაჯოზე და ჩვენს გვერდით, მაგრამ ის რაც მოსახდენია, ანუ ამ ქვეყნის დემოკრატიის, ჩვენ თავისუფლების და ჩვენ ევროპული გზის გადარჩენა, ეს არის საქართველოს მოქალაქეების საქმე და საქართველოს მოქალაქეები კარგად ართმევენ თავს ამ დავალებას, როდესაც ყოველ საღამოს უკვე მეორე კვირა უწყვეტად ათასობით გამოდიან რუსთაველზე და აჩვენებენ თავის პროტესტს. აქვე შევეხოთ ტრამპის პრეზიდენტობის თემას. 20 იანვარს ელოდება თითქოს როგორც მმართველი პარტია, ასევე ოპოზიცია. როგორ ფიქრობთ, რა შეიცვლება საქართველოსთვის და რა მოლოდინი გაქვთ რეალურად ტრამპის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობის კუთხით? ჩვენ არ ველოდებით ინაუგურაციას, ჩვენ მუშაობთ და ჩვენმა მუშაობამ შედეგი გამოიღო იმ ზარით, რომელიც გუშინ გახორციელდა, იმ ვიზიტით, რომელიც ქალბატონ ზურაბიშვილს ჰქონდა, ჩვენ აბც არ ველოდებით, ჩვენ ვიცით რა, როგორ მუშაობს საერთაშორისო გეოპოლიტიკა და როგორ მუშაობს შეერთებული შტატების საგარეო პოლიტიკა, რომ ის არის ბიპარტიზანული, რომ ის არ იცვლება ესე მარტივად პრეზიდენტების ცვლილებით, დამოკიდებულება არ იცვლება, ჩვენ ვიცით ტრამპის ადმინისტრაციის და მისი უმაღლეს რანგის მაღალჩინოსნების პოზიცია ამ კონფლიქტთან მიმართებაში და ტრამპი, როგორც ყველა ნებისმიერი სხვა პრეზიდენტი შეერთებული შტატების იქნება საქართველოს მოქალაქეების არჩევანის, ევროპული გზის, დემოკრატიის და თავისუფლების სადარაჯოზე ამ ქვეყანაში. ამიტომ ეს რაღაცა პროპაგანდისტული ილუზია, რომელიც ქართულ ოცნებას უნდა შექმნას, მე მგონი გუშინდელი ზარის მერე გაქარწყლდა ბოლომდე და ხო, არავინ არ ელოდება 20. ისინი თუ კიდევ ამას ელოდებიან, ამაში ეს უბრალოდ ტყუილია და მეტი არაფერი. ბატონო თამაზ, რომ გავაგრძელოთ საერთაშორისო თემის ირგვლივ საუბარი, საინტერესოა, რომ ორშაბათს 16 დეკემბერს ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები საქართველოს თემების განსახილველად კვლავ შეიკრიბებიან. როგორ ფიქრობთ თქვენ, პირველ რიგში დასავლეთმა რა უნდა გააკეთოს და რა შეიძლება მოიმოქმედოს?
ვერ გეტყვით, ეს ევროკავშირის 27 წევრი ქვეყნის გადასაწყვეტი არის. მეც ალსახად მესმის გზავნილები, რომლებიც გაცდება დღითი დღე და ის რაც ჩვენ მოვისმინეთ დღეს ოფიციალურად ელჩი ჰერჩინსკისგან, არის ის, რომ ამ კვირის მანძილზე, ერთი კვირის მანძილზე ჩვენ უნდა ველოდოთ მწვავე რეაქციებს ევროკავშირის მხრიდან. მე ვერ შევალ ამ დეტალებში, არ ვიცი ერთ-ერთი რაც ჟღერდება ეს რაღაცა სავიზო რეჟიმი, დიპლომატიური პასპორტების მქონე ადამიანებისთვის, სხვა ტიპის სანქციები, ამას ვნახავთ მას შემდეგ, რაც ეს ფაქტი დადგება, მანამდე არ მინდა მარჩელობა. კი ბატონო და ბოლოს საინტერესოა როგორ შეაფასებდით სიარტოს განცხადებას, რომ ოფიციალური ბუდაპეშტი ბრიუსელის მოთხოვნას სანქციებთან დაკავშირებით ვეტოს დაადებს. საგარეო საქმეთა მინისტრი ზუსტად ისე როგორც უნგრეთის პრემიერ-მინისტრი არის პუტინის მარიონეტული ხელისუფლების წარმომადგენელი უნგრეთში. ეს არის ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი შავი ლაქა და ტრაგედია, რომ უნგრეთში პუტინმა მოახერხა თავისი ჰიბრიდული ომის სპეცოპერაციით მიიტაცებინა ხელისუფლება მარიონეტული ორბანის რეჟიმიდან გამომდინარე. შესაძლოა მისი წარმომადგენლების საუბარს არავითარი გავლენა არ აქვს არავითარ პროცესზე. ეს კაცი არის საკუთარი ხალხის ტერი და ეს კაცი არის ევროკავშირის ერთ-ერთი მთავარი ხორცმეტი, ამიტომ მათზე ლაპარაკი არ ხიც. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა ამ შესაძლებლობისთვის.